როგორ ხართ მეგობრებო, ხო ხართ ჯანზე? ეხა ქარი უბერავს ცოტა და მაგარი რაღაცა უნდა გაჩვენოთ ეხლა რა. ეხა გამოვედი აქ მანქანები სადაც აყენია, აი იქით არის ჩემი მანქანა. ხო და გამოვედი რომ გამოვისეინო, მეთქი ცოტას გავივლი მეთქი რა და მაგარი რაღაცა ვნახე, ისევ მონადირეებზე ვფიქრობ, მონადირეებზე. ო, ნუ მოკლათ ეხლა, მაგ მოეფერეთ. რაღაც მაგარ რაღაცას განახეთ ეხლა. ვინ შენიშნეთ მაგარი ხართ. ბატი ბატი. გარეული ბატი. ხედავთ ხო? რამდენად ჩანს? ეს თავი, აი ეს არის თავი აი აქ. გამოჩდეს კარგად არ შეიძლება. აი ეს კარგად ჩანს მე მგონი. მოკლედ ეს ზის ბატი თავისთვის. ეს როგორი წეტიანი ცხვირი. ესეთი ბატი სხვადასხვაშორის განსხვავებული, ანუ სახლის ბატებთან შედარებით ცოტა წვრილი თავია. ეხლა ვაწუხებ უეჭველი. ნერვიულობს დედა ბატა. აი, ეხლა კარგად ჩანს უეჭველი. ცოტა პოპულზე მიეცი რა ბიჭორა, ტელეფონი ხარ ესეთ. ხო არის მაგარი. აგი იქ ხვევი და ბატები დაცურავენ აგი. ეს დი ტბარი. აგი ორი ცალი ხვი დაცურავს. ბუნება ვისაც გიყვართ. მოკლედ. გამარჯობა თქვენი. არა ყველაზე სენსაციური ეს პატია. არ შეიძლება შულები გვანახოს. ჩუკები. ო, ეს რა ვნახე, ვაიმე, ეს რა ვნახე, ნახეთ ხალხო. ეს ეხა დავინახე. ეს რა. სანდო, არაფერს დავადგა ფეხით. რამხელა კუატო. ბიჭო შენ აკრა რამხელა კუდიო. კონტენტს მაკეთებინე ძმა. რამხელა, პირველად ხედავ ამხელა იმას აქ კუს. მალადე შენ. კაი გაზდილი ხარ ხარ აი. ველოდი ამას კიდევ кай გამოიხედა ეს პატარა ნახეთ რა ტიპია ეს სადკაიჩი ეს შვილია ეს ამ ცოცხალია თუ დარია საერთოდ უი დაბრდილა საცოდავი ე რა ცოდოა რატო დაიღუპა? ეს შემეცოდა ეხლა რა. რატო დაიღუპა? დაიღუპა. საწყალიდო. ეს მე მგონი ცოცხალი. ცოცხალი. ეს მე მგონი ცოცხალია კი აგი მოძრაობს. ა მოძრაობს. რამხელაა დედას ხისო. ვაუ. აი კუა მას ქვია ძმა. ამის კუდი უნდა განახოთ რამხელა კუდი აქ. დინოზავრია ჩოუ.
მშობლები. ეს შემეცოდა ეს საწყალი რა. გულით გეუბნები შემეცოდა. ესენი თუმოც მაკაცობენ ეს ბატი. ეს ჩვენი ძმა. А კიდე რაღაც საინტერესო იქნება ალბათ. იქო. ეს ეთყობა დედალია ალბათ, იმიტომ რომ ის არის რა ქვია. ამას პატარას ვინ გააჩენა. ვიზიარებ თქვენ სიმწუხარებას ჩემო თურჩელ. საწალიო. უი, აგი იქ რაღაცა დაცურავს. აგი იქ რაღაცა დაცურავს და შეიძლება დიმთევზე იყოს. ო, ეს რა საინტერესო ადგილს მოვედიო. არა, ვერ ხედავ. რა საინტერესო ანეტარები დაცურა. თევზი იქნება და უეჭველი. ჯანხელატო, ეს ის თვალში ხდება რაღაცნაირად რა. აა, საცხალი. აი, ვიპოვე ამის შვილი. ბიჭო. შემან დაშვი. რა ჭისტო. აა, არაფერი. არაფერიც არ აჭირს. Просто თვალებია დახჭული. ჭეთობა ამ იმაში იწამლებიან რა, უეჭველი რა. თვალებია დახჭული ამ საწყალს. აი, სადვანათებს ჩემ მეუყურებ. სუდათ არის უეჭველი. აი, ვერას უკავს. დრო ჭუჭყიანი ის არის და მაზუთიანი წყალია რა. ამას წავიყვანდი მე ჩემთან, მაგრამ რო არ ვიცი ამათი მოვლა რა გავაკეთო. მაზუთიანი წყალია და მაზუთიან წყალში იწამლებიან უეჭველი. საწყალიო, უეჭველი იბრიდება რა. საწყალი ხარ ბიჭო, საწყალი რა. რა გავაკეთო? სოდოა ძაან. აზრზე არა. მეგობრებო. აი რა უყო, ხა ძაან მეწოდება რეალურად რა. აი თვალები აქ დახუჭული და ისე გამოიყურება რა რაღაცნაირად, აი როგორ გითხრათ. საწყლად ძალიან. გული მომიკვდა და რა გავაკეთო რა ჯანდა ბატჭის. დაკ. ამას უნდა ეხა სუფთა წყალი უეჭველი რა. მე ესე ვფიქრობ. ამას უნდა სუფთა წყალი უეჭველი. დავალ ბოთლით წყალს მოვიტან. მოკლედ მეგობრებო, სუფთა წყალი მოვიტანე. ჩავსვი საწყალი. რა ვიცი, ვერ გამოიყურება მაინც ჯანზე. მაზუთიანი წყალია, ეხლა რო ჩავსვია აი პატარა მაზუთები და დაცურავენ რა. არა, იმაზე სუფთა მაინც არის. რაც იქნება. დალიე, დალიე, ბიჭო, დალიე იქნება. არ მოკვდე რა ვიცი, როგორ ჩენი ახლობელი. ეს კიდე მაზუთებში საცოდაა. მოწამლულია უეჭველი რა. ყველავარენჩი. ძაჭკალი, ცოტა გამოცოცხლა სავ. ეხა აქ ცხელა ფაქტიურად, რომ თქვა რომ გაყინულია და მაგიტო არის ეგრე, არა, ეხა თვალებიც გაახილა. შეიძლება ეძინა, რა ვიცი, ეჭმეპარება. ესენი ისე სწრაფად დაცურავენ.
თევზაობის დროს რამდენჯერ მინახია კი თავი ჩაყო ახლა თალებს. ხოლო თავი მოიკლა. ხუმრობ მეგობრებო, ხო? ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ არ მოხდება. მე მგონი აზე მოვიდა. დედა სპიცა ვარ აზე მოვიდა. თვალები გაახილა ტიპმა თო. სახელი დავარქვა. მოდი დავარქვათ. რა დავარქვა და? გიო დავარქვათ. გიო? ბიჭო. ელებო გოგოცხარ ვინიც. ისეთ მოგიფიქრე თუ არ სახელი. არ მოკლე რაც მომაზღაპით. მოკლედ გავიდა 9:00 საათი დაახლოებით. ცოტა გამოცოცხლა ჩვენი ბიჭი. და ზე მოვიდა, აი უკვე მოძრაობს. უბრალოდ აკრო გავა, აი მასუთი. ედავთ ლაკას. იარე რაღაცა, ხა დიზელი, რაღაც საშინელება. ის საწოდავი იმას მე მგონი. კაიბედი არ უწერია. ეს გადარჩება თუ ამ ხალში დარჩება ცოტა ხანი მაინც. გიო, გიო. მოკვდები, ბიჭო, სად მიდიხარ? სად მიდიხარ ამა? რა უყო თო აზრზე არა ვარ რა უყო. მანქანაში განავერ წავიყვანდი, მაგრამ მეცოდება რა. აბათ უაძრო მომენტა, მიდი გადაწვევი, ხა, მეტი. აგრეცხავ მაინც, ხა. გაირეცხე. აი, რეკაი მიჭი. აბა, პირი გააღო? всё, ეს იმას ნიშნავს, რომ აზეა მოსულ. ეს უკვე ჩხუბის ხასიათზე როა, ესე იგი, ხოდი აქ რა, кай ხოდი აქ. თვალები არ გაახილა ამ საწოდავმა. დალიე ნორმალურად ეგ წყალით და გაგიშვებ, მიდი. ცრა უკვე იმას ფიქრობ ხა იმას იმ ხელამ ჩასაჯდომი უნდა რომ ფოტოაცან აი წლებისაა ხა ეს რა ქვია ეს კუე ხლა იქნება რაღაც ალბათ 10-15 წელს თუ მე-თუმეტია ბიჭო ოხარ ჯანზე წასვლა გინდა აი, მოიცა გაგრეცხავ ცოტა სმარტი გაგრეცხავ. აბა. ჩაკრიშენა. რა ლამაზი თვალები გაქვს, ბიჭო. რა ვიცი რა გითხრათ მეგობრებო რა. მე ვფიქრობ რომ ბუნების შვილი ბუნებაში უნდა გაუშვოთ. მაგრამ ეს უკვე რაღაცა ხელოვნური ბუნება არა. ეს წყალი აქ რო დაუტო. რა ვიცი. ჩემო გიორგი. იმედიმა გადარჩება, ამ რა ვიცი. არ ვიცი. ამას რა შეეხება ეხლა? აი რა მხელა მეგობრებო.
ესენი ვიღაცის დანახვაზე გარბიან ხოლმე ეგრევე. და რატომაც არ მგონია რომ ჯანზე იყოს. და ვიცი, არ ვიცი. არ ვიცი. რაც არ ვიცი, არ ვიცი. ეს საწოდავია დაუპული. აი. აკეთა ეს თეატრია მეგობრებო, გაჭუჭყიანებულია რა თქმა უნდა, მაზუთია. ყველგან. ხედა? ეს საწოდავი ბუნების შვილები კიდე მეწოდებიან ძალიან. ჩვენი გიო ახალია სადღაც. აგის უკაც. ჩვენი ძმა. აბა თუ ახალ ამის ნახავ. აგი კიდე ერთ ცალი აგე. აი. ისაც გაჭედი. ვიდეო ჩოცხალი ხა? აი ამას აღარ მოვიდებ ხელს რა. მე მგონი ჩოცხალი. ჩოცხალი ხა? რაღაცა ჯანზე არ არის რა კაცო. აი ამე ვაფშე გული დამწყდება ხა. რაღაც რაღაცა რო ჩვენს. მაგრამ არ მაწყობს რა. ხოლო აი ეს აკამოსულა საერთოდ. როგორა ჩვენი ძმა. დავა. აი ჯანზე. ეს ჯანზეა, ვიმედოვნოთ რომ ჯანზე დარჩება. კუების სამყაროში მოვედი რა რეალურად. ბიჭო. ამას ვაფშე თვალები აქვს. ძალიან ცუდ მდგომარეობაში. ჩაწყლიანებული აქვს თუ რაღაც. აი თუ ჩემ მეწოდებიან ძალიან არ მოკლეთ. ხელს აღარ დავადებ. მეგობრებო მოკლეთ. აი დედაჩიტი. დედაჩიტი საწყალი აქვს, იქ კვერცხები აქვს მაგის უკან. არ შეგაწუხებთ, არა, ნუ გეშინია. აქ კონტენტს ვაკეთებ რა გინა. შილეს როგორი სასაყარელი. არ შეგაწუხებთ, არ შეგაწუხებთ. მივდივარ ხო, კარგი, მოდი.